მოგესალმებით ნაზის სარჯველაზე გადაცემა საჩინოდან. დღეს ჩემთან სტუმრად ჩამობრძანდა სანქტ-პეტერბურგიდან ჩვენი თანამოქალაქე არაჩვეულებრივი პიროვნება მომავალი ვარსკვლავი მინდა გითხრათ საბალეტო ხელოვნებაში დავით სტრაპოვი. თქვენი სახელით მე მას დიდი პატივისცემით მივესალმები და ვთხოვ მიამბოს რა გზა გაიარა მან დღევანდელ ხელოვნებამდე, რასაც ის დღეს გადის. ჩემო ძვირფასო დათო, თითქმის ნახევარწელზე მეტია რომ გელოდები, რომ ჩამობდანებულიყავი ჩემთან სტუმრად. ჩემს ტელევიზიაში შენ საჩინო პიროვნება ხარ და მაქვს ძალიან დიდი პატივი რომ დღეს ჩემ ხარ ჩემი სტუმარი. უნდა მიამბო ახლა რომელ ასაკიდან დაიწყეს საბალეტო ხელოვნების შესწავლა? პირველ რიგში მე უღრმეს მადლობას გიხდით მოწვევისთვის, ასეთი თბილი ატმოსფეროსთვის. ჩემთვის ძალიან სასიამოვნო არის რომ ჩვენ შევხვდით და დღეს აი ესეთ ლამაზ თემაზე, როგორც ბალეტის ხელოვნება ვისაუბრებთ. მიამბე ჩემო კარგო. ბალეტში მოვხდი 11 წლის ასაკში, მაგრამ ამას ჰქონდა პატარა ისტორია იმის შესახებ, რომ მქონდა ორი შანსი მომხვდარ ვიყავი ბალეტში. პირველი შანსი მქონდა როცა ვიყავი 9 წლის, ეს 2009 წელი იყო რუსთავში, ქალბატონმა ნინო ანანიაშვილმა ჩამოიყვანა სასწავლებლის ვახტანგ ჭაბუკიანის სასწავლებლის ბავშვები. რუსთავში ჰქონდათ გალა კონცერტი. და ესე გამოვიდა რომ ჩვენ მე და ჩემი ძმა არ ვიყავით მომხრეები ბალეტის ან ცეკვის, ჩვენ ვიყავით სპორტის მომხრეები. ცურაზე დავდიოდით, ჩოგბურთზე, კალათბურთზე და დედა ამახვილებდა ყურადღებას ენებზე. ენებზე. რომელი ენა იცით? თავისუფლად საუბრობ ქართულად, რუსულად, ინგლისური სალაპარაკო, პროფესიონალური საბალეტო ფრანგული ენა, ცოტა ებრაული, ივრიტი და ბერძნული. მე რეგენესადები. ეს ყოველთვის მიწყობს ხელს რომ ხო, რა თქმა უნდა. ჩამოვაყალიბო ურთიერთობა ადამიანებთან, იმიტომ რომ საბალეტო სამყარო არის ძალიან მრავალფეროვანი და მთელ მსოფლიოში არის განთქმული ხელოვნება და ამიტომ შემიძლია ძალიან იოლად ავაწყო ენა სხვადასხვა ეროვნების ადამიანებთან. ასე გამოვიდა რომ მოვხდით სპექტაკლზე, გალა კონცერტზე და გავიცანით ნინო ანანიაშვილი. მან მიგვაქცია ყურადღება, რადგან ჩვენ ვიყავით ბიჭები, გოგოებს ყურადღებას თითქმის არ აქცევდა, იმიტომ რომ ბევრი არიან. ბიჭები ბალეტში არის ექსკლუზივი, ყოველთვის ფასდებიან, იმიტომ რომ ცოტანი ვართ და მოგვიწვია საბალეტო სასწავლებელში. მაგრამ სახლში მისვლისას მამა იყო უარზე, რადგან უკვე სპორტით ვიყავი დაკავებულები და უნდა გვევლო თბილისში. რუსთავიდან თბილისში სიარული მოგვიწევდა ყოველ დღე დილით ადრე. დავივიწყეთ ეს საქმე და 2 წლის შემდეგ ისევ ღმერთმა მოგცა ეს შანსი, რომ შეხვედრილ ვიყავით ქალბატონ ნინო ანანიაშვილთან. გაგვიმართლა ბილეთების ყიდვაში, დედამ იყიდა ბილეთები 5 ლარად ფილარმონიაში მაკნატუნაზე და მოლარემ გაგვიკეთა ესეთი სიურპრიზი, რომ
არ გაყიდა ბილეთები პარტერში. სამი ბილეთი არ გაუყიდია პარტერში. გვითხრა შეხვალთ 5 ლარად, მაგრამ დასყდებით კარგ ადგილებზე, საიდანაც ყველაფერს დაინახავთ. დიდი მადლობა მას. დიახ, უღრმეს მადლობა. შეიძლება დაგვინახავთ, მაგრამ გიხდით უღრმეს მადლობას, იმიტომ რომ ამან შემიწყო ხელი იმაში, რომ ჩამოყალიბებულიყავი. და ამზას დადგომოდით. დიახ, ესეთი როგორც აი ახლა გამოვედი. პარტერში ანტრაქტის დროს ისევ შეხვდა ქალბატონი ნინო ანანიაშვილი და გამოვიდა ისე რომ გვიცნო. დიახ, და თქვენ წინ ზის. დიახ, იჯდა ჩვენს წინ და დედას შეეკითხა, მე ისე გელოდებოდით, რატომ არ მოხვედითო ჩემთან? ამ დროს უკვე მივხვდით რომ რადგან მეორეჯერ გვაძლევს უფალი ესეთ შანსს უნდა აუცილებლად გამოვიყენოთ. და ასე მოხდი აი 11 წლის ასაკში 2012 წლის ზამთარი იყო იანვარი დაიწყო 19 იანვარს 2012 წელს პირველად მოვედი ჭაბუკიანის სასწავლებელში მაგრამ რადგან უკვე სასწავლო წელი მიდიოდა მე არ მქონდა ბაზა მომიწია ინდივიდუალური გაკვეთილების აღება აქაც გამიმართლა სასწავლებელში მყავდა ვიკა კუზნეცოვა პედაგოგი და დამატებითი დავიწყე სწავლა ბატონ ზაზა ამონაშვილთან რომელიც არის ძალიან გათქმული მოცეკვავე საქართველოში და მისგან ავიღე პირველი კლასიკური ბალეტის გაკვეთილები მამაკაცთა შესრულებაში მაგრამ წელიწადნახევარი რომ გავიდა ზაზა მირჩია წავსულიყავით საზღვარგარეთ რომ დამეხვეწა ჩემი პროფესიონალური ცოდნები ავირჩიეთ პარიზიდან, პეტერბურგიდან და მოსკოვიდან ავირჩიეთ მოსკოვი. ესე იგი სამი გზა მქონდა მოსკოვი, პეტერბურგი და პარიზი. დიახ. მოსკოვის არჩევნაში და მოსკოვში გადასვლაში ძალიან დაგვეხმარა ქალბატონმა ნინო ლაპიაშვილმა, რომელმაც უწევ დაურეკა მიხაილ ლავროვსკის ეს არის ცნობილი მოცეკვავე ლეგენდა საბჭოთა ბალეტის რომელმაც დადგა ბევრი ბალეტი და სხვათა შორის დედა ყავდა ქართველი როგორც მოგეხსენებათ და ლაპიაშვილმა დაურეკა ლავროვსკის თქვა ჩამოიყვანეთ ბიჭი ნახოთ ვინ არის ჩავედით მოსკოვში და უცებია მიმიღეს მოსკოვის საბალეტო სასწავლებელში ლავროვსკის სახელობის. ეს მიხაილ ლავროვსკის მამის სახელობის ლეონიდ ლავროვსკის სასწავლებელია. ვისწავლე 4 წელიწადი მოსკოვში და მივხვდი რომ ყველაფერი რაც შეიძლებოდა მესწავლა იქ შემეძინა ცოდნები უკვე ამოუწურე მოსკოვიდან და შემდეგი საფეხური იყო უკვე ვაგანოვას აკადემია. დიახ. განთქმული მთელ მსოფლიოში დაარსებული. დიახ, აქ გაგწევენ. ეს არის დიახ. ეს ეს არის თეატრის რომელი თეატრის? თათარეთის თეატრი ყაზანში. ყაზანი. დიახ, აი ეს არის საშვია, ხო? საშვია თეატრში შესასვლელი. სისკარიძის ავტოგრაფი, ხელმოწერა დირექტორის, როცა მიმიღეს ვაგანოვას აკადემიაში. ეს პეტერბურგში, დიახ. დაარსებულია ეს სასწავლო დაწესებულება 1738 წელს. 18 საუკუნის დასაწყისი, დიახ და ამ წლების განმავლობაში გამოუშვა ძალიან ბევრი თაობა ლეგენდების, საბალეტო ლეგენდები, ქორეოგრაფები ანუ ეს არის ვარსკვლავების ფაბრიკა ასე ვთქვათ. დიახ. 2017 წლიდან 2020 წლამდე ვისწავლე პეტერბურგში. მაგრამ
20 წელში მოხდა COVID-ი, პანდემია, სადაც ჩავიკეტეთ каранტინზე და უკვე ივნისში, როცა უნდა გამოშვებულ ვიყავი, რთული იყო სამუშაოზე მოწყობა, იმიტომ რომ თეატრებიდან არავინ არ გადიოდა პენსიაზე და ასევე ვერავის ვერ იყვანდნენ ისევ სამუშაოზე ახლებს. მე გადავწყვიტე მისულ ვიყავი გიტისში სასწავლებლად. ეს უკვე მოსკოვი არის თეატრალური უნივერსიტეტი განთქმული, სადაც ბევრმა მსახიობმა მიიღო განათლება და ბალეტის ქორეოგრაფები ბევრნი არიან დამთავრებული ამ სასწავლო ამ სასწავლებლიდან დიახ გიტისში მოხდი იაროსლავ სეხის კლასში ეს იყო უხუცესი პედაგოგი რომელიც გახდა მაშინ 90 წლის და თვით მაია პლისეცკაია მას ეკითხებოდა ამათო იმ მეთოდიკურ ნიუანსებს როგორ უნდა შევესრულებინა მიუხედავად იმისა რომ პლისეცკაია არის პლისეცკაია და 5 წლით იყო მასზე უფროსი მაინც ეკითხებოდა იმიტომ რომ იაროსლავმა დიახ იცოდა ძალიან დაწვრილებით კლასიკური მეთოდიკა მაგრამ მალევე გარდაიცვალა ასაკის გამო და ჩვენი კურსის წაყვანა განაგრძო ელენა ანდრიენკომ ეს არის დიდი თეატრის ბალერინა რომელიც ეკვლავდა ცისკარიძესთან წყვილში და თვითონაც არის ძალიან განთქმული ბალერინა უკეთილესი ადამიანი, რომელმაც გვარიგებდა როგორც პროფესიონალურ მხარეში, ასევე ცხოვრებას გვასწავლიდა, როგორ უნდა მოვიქცეთ და ეს ძალიან ფასოვანი ურთიერთობა გვაქვს. ძალიანაც კარგია, პირველ რიგში უნდა იყოს თქვათ ადამიანი. დიახ. რა თქმა უნდა. როგორი ურთიერთობა უნდა დაამყარო კოლეგებთან და პარტნიორებთან, ხო? აქ თუ არ იქნა შერწყმა ერთმანეთის, ხო? არ გამოვა კარგად, ესა სპექტაკლს ვერ გააკეთებ კარგად, იმიტომ რომ თუ გაქვს რაღაცა ისეთი მიდგომა და რაღაც ისა განწყობა შენი პარტნიორისა, ის სპექტაკლი ვერ შედგება კარგად. ეს ძალიან კარგი ნიუანსია, სხვადასხვა გრძნობს. აი რას ნიშნავს დიდი პროფესიონალიზმი, ესეც არის გათვლილი, ნახეთ. დიახ, შემდგომ დათო გენაცვალე. შემდგომ როცა ჩავაბარე უკვე გიტისში, დავიწყე მუშაობა მოსკოვის კონცერტში, ეს არის დასი. პატარა დასი არის, მაგრამ ბევრს გადიან გასტროლებზე. დიახ. და ესე მოხდა რომ ჩვენ წავედით გასტროლებზე საფრანგეთში. ბოდიში საფრანგეთში მანამდე ვიყავით, წავედით ესპანეთში. ორთვიანი გასტროლების ტური ქონდა, სადაც მოვინახულეთ ბარსელონა, სადაც მოვინახულეთ ფიგერესი, ეს არის ქალაქი, სადაც სალვადორ დალის სახლ-მუზეუმი არის. ულამაზესი, უზარმაზარი, ძალიან ლამაზი ხელოვნება არის. და კანარის კუნძულები მოვიარეთ. სხვათა შორის აი გასტროლების თაობას თუ დაწვრილებით მოგიყვებით 2016 წელს მაშინ როდესაც მოსკოვში ვსწავლობდი ლავროვსკის სასწავლებელში ჩვენ წავედით საფრანგეთში კანში კანის კინოფესტივალის სასახლეში ქონდა წარმოდგენა ჩვენც ეკვავდით ანტონიო ვივალდის
წელიწადის დროებს. მე ვასრულებდი სამთრის პარტიას და ხომ მაგ ჩამოტანილი ეს ისა ვიდეო არის გადაღებული კულისიდან და ძალიან ცუდად სამწუხაროდ, იმიტომ რომ მე ძალიან დამწყდა გული რომ არ გადაიღეს, როცა ვთხოვე დირექტორს, მითხრეს რომ გადაღება არ იყო და ძალიან დამწყდა გული. საოცრება, კარგი იქნებოდა. და მასალები. დიახ, შემდგომ დათოდი. так ახლა მინდა გადავიდე პარტიებზე, რომელიც მქონდა შესრულებული. ჩემი ოცნების პარტია ბავშვობიდან იყო თაგვების მეფე. მაკნატუნაში, დიახ, იმიტომ რომ პირველი ბალეტი, რომელიც მე დავინახე, ეს იყო მაკნატუნა. დიახ. და თაგვების თემა ძალიან მაინტერესებდა. ეს ცოტა ცუდი პიროვნები, ცუდი თაგვების დიახ. და მაინტერესებდა უფრო ბოროტობის მხარე ბალეტში. იმიტომ რომ ცხოვრებაში ვარ ძალიან გახსნილი, კეთილი ადამიანი და სცენაზე მე უფრო მაინტერესებს როლები. და იქ ყველაზე ესეთი ჩემთვის საჩინო, ჩემთვის გამორჩეული როლი არის თაგვების მეფე. მაკნატუნაში, რომელიც ვიცეკვე, როცა ვიყავი ვაგანოვას აკადემიის მოსწავლე, მარინის თეატრში ვცეკვავდი, არის ვიდეო, გაჩვენებთ. ხო, ეს რომელი წელია მეახლა? ეს არის 2019 წელი, დეკემბერი. 2019 წელი, ხო? და ეს სპექტაკლიდან არის ვიდეო გაქვთ, ხო? ძალიან კარგი გავუშვებთ ჩვენ მაგას. დიახ, ბრძანეთ. შემდეგ ასევე როცა ვიყავი ვაგანოვას მოსწავლე, მქონდა შესრულებული ესეთი იუმორისტული ნომერი ქათამი და წიწილები. ეს არის მუსორგსკის მუსიკაზე დადგმული ნომერი, სადაც ქათამი დედა უვლის თავის პატარა წიწილებს. ეს იყო კონცერტი, პირველი გამოსვლა ახლად მოსული ბავშვებისთვის, მოსწავლეებისთვის და მე ვიყავი მაშინ გამოსაშვებ კურსზე, ვცეკვავდი ყველაზე უმცროს მოსწავლეებთან. ესეც გაქვთ ჩამოტანილი, ხო? ძალიან კარგი, გავუშვებ ჩვენ ამასაც. დიახ. იქ ვასწავლი ბავშვებს წიწილებს, როგორ უნდა დაიბანონ პირი, როგორ უნდა ამოიყვანონ ჭია და როგორ უნდა შეჭამონ ის. როგორ უნდა იცურავონ, რომ დაიბანონ, როგორ უნდა იცეკვონ და ბოლოს ესე ძალიან ვეფერები, ვუვლი და ხელებში ესე ვწევ ორ წიწილას ყველაზე პატარებს და აი ამით მთავრდება ნომერი, ხო, ესეთი სიყვარულით დედისა და თავისი ბავშვების. ძალიან ძნელია, იცი, გამოვხატო, გადმოსცე უფრო სწორად, აი ვთქვათ, თაგონიას როლი, ხო? ჭიჭილას ძალიან ძნელი, აი ამიტომაა ძალიან დიდი ხელოვნება, საბალეტო ხელოვნება, მე პირადად ვეთაყვანები ამ სპეციალობას და ძალიან მიხარია ჩემო დათო, რომ შენ ეს გზა აირჩიე. ნუ რა თქმა უნდა ეს ხელი შეგიწყო, როგორც თქვენ წეღან ბრძანებთ, რომ ღმერთის ნება იყო ესა, კი თქვენი მამიკო კი იყო წინააღმდეგი, მაგრამ ღმერთმა გადაწყვიტა, რომ უნდა ყოფილიყო ასე. თქვენი დედიკოს დიდი დამსახურება. უზარმაზარი დედიკოსი და ნათესავების, რომლებმაც გულშემატკივრობა მომწეს.
ასევე ჩემი გზის განმავლობაში ჩემი მასწავლებლები ქართული სკოლიდან რუსთავიდან ყოველთვის გულშემატკივრობას მაძლევენ მეგობრები და ამისთვის ვარ ძალიან დიდი მადლობელი, იმიტომ რომ ეს მაძლევს სტიმულს იმისთვის რომ ვიცეკვო, ვაჩვენო ჩემი ხელოვნება ხალხს, მაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენ არც ეკავთ ჩვენი თავისთვის, ჩვენს ვეკავთ მაყურებლისთვის, იმისთვის რომ მივცეთ განათლება, მივცეთ თვალსაზრისი ქორეოგრაფიული მხრიდან მოუყვეთ სპექტაკლი სიტყვების გარეშე. ხო, რა თქმა უნდა. ზოგიერთი პლასტიკა უნდა იყოს, რომ ყოველივე სიტყვის მაგივრად სხეული პანტომიმის სახით ყველაფერს ამას აკეთებს. ეს როგორც ამბობდა გენიალური რეჟისორი კონსტანტინე სტანისლავსკი, მჯერა არ მჯერა. აი, უნდა იყოს ისე, რომ ყოველთვის მაყურებელმა დაიჯეროს ის, რასაც აჩვენებს სცენიდან. ისე უნდა შეასრულო, რომ დაიჯეროს უნდა. გენიალური ნათქვამია. დიახ. ასევე როცა ვიყავ მოსწავლე ვაგანოვას აკადემიაში, ჩვენ ვასრულებდით ბალეტ პახიტას. იქ იყო საზეიმო საღამო, სადაც თავადები ცეკვავდნენ პოლონეზს. პოლონეზი არის ესეთი თავადი ცეკვა, სადაც ძალიან რომელი სპექტაკლია ეს? პახიტა. ეს მინკუსის მუსიკა არის და დელდევეზის. დიახ. ანუ იქ ჩვენ ვართ თავადები, ძალიან გამართული ზურგი უნდა იყოს, კავალერი ეპატიჟება დამას, ეს ხელის მირთმევა, როგორ უნდა უყურო თავის პარტნიორს, ანუ ეს არის ძალიან დინჯად, ძალიან ჩამოყალიბებულად დახვეწილი უნდა იყოს. მიუხედავად იმისა, რომ ქორეოგრაფიაში რთული თითქმის არაფერი არ არის, ვიდეოს გაჩვენებთ, რა თქმა უნდა. დიახ. გვაქვს მაგის ვიდეო, ხო? ძალიან კარგი. აქ არის ურთიერთობა თავადების. აი ესეთი როლიც არის, რომ არა მხოლოდ მიმიკით უნდა ვიმუშაოთ, ხო, აი ეს რაღაცეები, რომ შიში უნდა გამოვხატოთ, ან რამე იუმორისტული არამედ უნდა დავიჭიროთ თავად общество. ხო. в обществе. შემდგომ ეხლა ეს სპექტაკლები, რასაც თქვენ სწავლობთ, ამ რა თქმა უნდა ნელ-ნელობით ყველაფერს აქვს მისი ალბათ ასაკობრივი შესაძლებლობები ყველა სპექტაკლს. აი ურთულესი ყველაზე თქვენი აზრით საბალეტო ხელოვნებაში რომელია ყველაზე რთული პარტია? ეხლა ვიკეთეთ. სხვათა შორის არ მიფიქრია ამაზე, იმიტომ რომ როდესაც ბევრი რეპეტიცია გვაქვს, როცა ვამზადებთ ჩვენს სხეულს და ჩვენს გონებას იმისთვის, რომ იქნება რაღაცა დაძაბული მომენტები, ამას ყველაფერს ვაკეთებთ იოლად, იმიტომ რომ ვართ ამისთვის მზად. არის ზოგიერთი პარტია, რომელსაც ვამზადებთ ცოტა მეტხანს, ვიდრე სხვებს, დავუშვათ ნაცნობი ბალეტები, როგორც აი თუ გადავიდეთ აი ამ თეატრში, ტატარსტანის თეატრი ყაზანში, არის მორიგი ბალეტები, შურალე, ეს არის так, თუდია. არა უშევთ, სულათაც კი შეგვიძლია თქვა, თუ კი გადათარგმნა არ შეიძლება. ესე იგი, ну, ხო,
ტატარსტანის ბალეტზე ვისაუბრებთ, მაკნატუნა არის ყველაზე ცნობილი. მაკნატუნა გედების ტბა არის ცნობილი ყველასთვის და ამას ძალიან სწრაფად ვამზადებთ. ცოტა დრო უნდება რეპეტიციებს. მაგრამ არის ისეთი ბალეტები როგორც სპარტაკი, პერგიუნტი. სპარტაკი ეს კი ძალიან რთული სპექტაკლია, სადაც გვაქვს ხმალი, სადაც გვაქვს ფარი და არის ბრძოლები. სახასიათო როლია ძალიან. დიახ, არის ბრძოლები, კაცური საბალეტო პარტიები არის და ეს ფიზიკურად ძალიან რთულია. და დიდი დატვირთვას, ფიზიკური დატვირთვა. სხვათა შორის ტრავმების მიღებაც არის ამ სპექტაკლებში ხშირი, იმიტომ რომ მიდის ბოი ბრძოლები მიდის ხანჯლებზე, ანუ ლითონის ხანჯალია, ნამდვილი არა რამე სათამაშო, ანუ როგორც ყველაფერი უნდა იყოს. ნამდვილი ხანჯლები. აი როგორც ქართულ ცეკვაში, ხო? აი ესე. არის ხშირად რამები, ეხლა მოხდა რომ ჩვენს წამყვან სოლისტს თითის ტრავმა მიუღია და ისე რომ მოუწია სცენიდან წასვლა სპექტაკლის დროს და მეორე შემსრულებელი გამოვიდა უცებრ სცენაზე, ანუ ხო შეცვალა უცებრ ესეთი მოულოდნელი სიტუაცია გამოვიდა, მაგრამ მაყურებელმა თითქმის ვერაფერი ვერ გაიგო, იმიტომ რომ ეს ისე ტექნიკურად გააკეთეს, რომ ეს შესვლა იყო ძალიან კარგი და ჩაგეზდებით ახლა მინდა რომ ჩაგეკითხოთ ხელი ეს თითი გადაურჩა? კი, გადაურჩა ყველაფერი მშვიდობა. კარგი, იმიტომ რომ მაინც ხო, ეს უკვე დიდი ტრამვაა. შეიძლება რაღაც არა სწორი მოქმედება და თითის მოკლეთა ესეც არ უნდა ხდება ესეთი ამიტომ გვაქვს რეპეტიციები, შეიძლება უფრო მეტი დასჭირდებოდათ იმათ რეპეტიციის დრო, რომ არ ყოფილიყო ესეთი სიტუაცია. მაგრამ იცი რა, არავინ არ არის მაგითგან დაზღვეული, მოდით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იქ არის ემოცია, გნებავს პარტნიორის, გნებავს შენიც და რაღაც ხდება ვერ გათვლის, სიზუსტეს ვერ დაიცავ. ჩემი აზრი ეგეთია ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ძალიან ბევრი ქართულ ცეკვებში წაიხმალი რომ არის, მაგალითად ჩემი მეგობარი ბათუმელი პიროვნება თვალში ნაპერწკალი ჩაუვარდა და სხვათაშორის ლენინგრადში იყო მაშინ გასტროლები ჰქონდათ, ესე იგი აჭარის ქორეოგრაფიულ ანსამბლს და ამ ბიჭმა თვალი დაკარგა. ესეც იყო, ასე რომ ხდება და როგორია ჩემო კარგო, რომ როგორი დიდი შრომა უნდა ასეთ სპეციალობას ცეკვას გნებავთ ხალხურის გნებავთ ქორეოგრაფიას, ძალიან დიდი ის მოყვება შიგადაშიგ რაღაც ნიუანსები და ძალიან კარგი რომ ეს პიროვნება გადარჩა. შენ მაგალითად ესეთი როლები არ მოგიმზადებია ჯერ, რა გეგმები გაქვს, როგორ გეგმები მაქვს, მინდა უკვე დადგმაც, უკვე კიდევაც ქორეოგრაფიას. ესე იგი, როდესაც სწავლობდი გიტისში, მოგცეს დავალება, რომ დაგვედგა ქორეოგრაფია რამე სურათის მიხედვით. და მქონდა დადგმული ნიკო ფიროსმანის აკტრისა მარგარიტა. მაქვს ვიდეო გაჩვენებთ. დღეს მოტანილი გააქვს, ძალიან კარგი, მივესალმები, ძალიან მინდა. ესე იგი, იქ ესეთი ჩანაფიქრი არის, რომ ნიკო მოდის დაღლილ დახანცული სახლში და ამთავრებს ამ სურათის წერას, ამ პორტრეტის. და თანდათან უხატავს ხელს, გამოჩნდება ხელი, მეორე ხელს უხატავს, გამოჩნდება მეორე ხელი და ნიკო ხედავს, რომ უცებ მარგარიტა გაცოცხლდა.
უკეთებს პაკლონს, მიესალმება და გამოყავს ჩარჩოდან და ეცეკვება. ეს როგორც ის არის ესადეთ კეთვით. არა უშაშა რომ შეარჩიეთ სიტყვები არა უშავთ კიდო კარგად ხერხებთ მართალი გითხრათ ასეთ კარტონს რა სამბობ პიგმალიონი და გალატეა გასაგებია აი ამ თემაზე მაქვს გაკეთებული აქცენტი რომ ნიკო როგორც პიგმალიონი გალატეას გამოიყვანს მარგოს ამ ჩარჩოდან და ეცეკვება ეს ხოთაშოა ესეთი რამე არ მინახა ეთქობა ეს ყოველ შემთხვევაში ნუ ეს ნახავ აუცილებლად მაგას დამსახურება რომ აი ესეთი ფიქრები მომცეს და შევძელი ამის შექმნა არტისტებთან ერთად. შემოდათო, ეხლა მე მინდა ერთი რამ თქვენ გითხრათ რომ სადაც თქვენ ბრძანდებით ეხლა ტელევიზია, ქართული ტივი დაარსა სამა დიდმა ქართველმა. და რატო ვამბობ ეხლა მე გავაგებინებ ჩემს უფას მაყურებელს რომ ეს არის რეზო ჩხეიძე, თქვენ იცით, მაჯარისკაცის მამა და დიდი კლასიკოსი რეჟისორი. მეორე ბრძანდება მერა ბერძენიშვილი, დიდი მხატვარი, სკულპტორი და რა თქმა უნდა მესამე გახლავთ ანზორ ერქომაიშვილი. ანზორ ერქომაიშვილთან დიახ, აი მინდა გითხრა. ხო, აი მაგიტომ წამოვიწყე მაგ საკითხი ბრძანა ეხლა. ესე იგი, ბებია ჩემი სწავლობდა ბატონ ანზორთან საგუნდო სადირიჟორად, ხო? დიახ, ეს იყო 70-იანი წლების დასაწყისი, მაგრამ მაშინ ბებია გათხოვდა და თქვა რომ ბაბუასთან ერთად მინდა ვიმუშაო რუსთავში. საიდანაც ვარ მე წარმოშობით. და გადავიდა ცემენტის ქარხანაზე. აი ესეთი მოკლედ მაგრამ გაიარა ქონდა ეს ნუ მაინც მიიღო განათლება და აიმიტომ გითხარით რომ ეს ჩვენი ტელევიზია ნამდვილად მინდა თქვა რომ არის ისეთი ტელევიზია რომ აქ ძალიან კარგად შუქდება ყველა საკითხები ხო და არაჩვეულებრივი ქალბატონია ჩვენი მენეჯერი ქალბატონი მანანა იმედაზე რომელიც თქვენ გაიცანით და დიდი სიამოვნებით თქვენი ეს ვიდეოები გაშუქდება ჩვენთან ტელევიზიაში მე ვიტოებ იმედს რომ თქვენ გაიცათ ისევ ჩამობრძანდებით ჩვენ წეგან ვისაუბრეთ მაგის შესახებ და რა გასტროლები გქონდათ აი მასე მინდა შემდგომში როდესაც გექნებათ მიამბოთ, მაგრამ დღესდღეობით სანამდე დავასრულებდეთ თქვა კიდევ რამოდენიმე წუთი რა იგეგმება რომელი გასტროლები გადიხართ უცხოეთში როგორ იქნება და რა მიგაქვთ რომელი სპექტაკლი მინდა გითხრათ რომ ეხლა 29 ივნისს გრიბოედოვის თეატრში ვიქნები მონაწილე საბალეტო მეჭნისის მარიამ უგრეხელიძეს კამერული დასის არტისტებთან ერთად. იქ მონაწილეობა. დიახ, მე მივიღებ იქ მონაწილეობას, თავად მარიამ უგრეხელიძესთან ერთად ვიცეკვებთ დუეტს. ბალეტი ოპერა ტრავიატიდან. ვერდის მუსიკაზე. და კიდევ ორი დუეტი მექნება. ერთი გედების ტბა და მეორე მძინარე მზეთუნახავიდან. ეს იქნება ძალიან საინტერესო საღამო, სადაც იქნება ბევრი სახასიათო ნომრები, კლასიკური ნომრები და მაყურებლისთვის იქნება ძალიან საინტერესო იმ მხრივ, რომ ყველა მაყურებელი იპოვნის თავისთვის რამე ახლო თემას, რაც მოერგება, რაც აუცილებლად მოეწონება და შეაყვარებს კიდევ უფრო ბალეტის ხელოვნებაში. ძალიან დიდი მადლობა, ჩემო კარგო. და თუ გენაცვალე დიდი ხელოვნებას ხარს შეჭიდებული, მინდა გითხრა და
და ისეთი გზა გაგენმოლოს თქვენ როგორც ახლა ჩვენი ბატონი ვახტანგ ჭაბუკიანი ახლა მსოფლიო ბალერონი ხო და მე მინდა რომ მომავალში ვიამაყო რომ შენ ჩემი უმცროსი მეგობარი ხარ მინდა გითხრათ და აი ოქტომბრის თვიდან ველოდები შენ ჩამობრძანებას და ძალიან ვთვლი რომ ვარ ბედნიერი რომ მე მქონდა შენთან შეხვედრა ჭაბუკიანის სახლ-მუზეუმის მე ხშირი სტუმარი ვარ ჩვენ მეგობრობ მე მეგობრობ ამ მუზეუმთან ბატონი დავით ჯანგველაძე არაჩვეულებრივი პიროვნება და ძალიან დიდ პოპულარიზაციას ეწევა და ეს დასაფასებელია ძალიან არაჩვეულებრივი პიროვნება აი როგორ გითხრათ იცით აი ისე უდგება ამ თეატრს ამ მუზეუმს ისე პატრონობს როგორც საკუთარ ოჯახს რომ მოუვლის ადამიანი და მას უნდა სურვილი ქონდა მოსულიყო მაგრამ ავად გახდა კოვიდი შეხვდა ეხლა ხო და მე ვესაუბრე მას იცოდა რომ თქვენ უნდა ჩამობრძანებულიყავით და მაგრამ არა ვერ შეძლო და არაუშავს ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს მე ძალიან მინდა რომ ჩვენ კონდეს როდესაც ჩვენ ჩამობრძანდებით წინასწარ მე თქვენ გამაგებინებთ თქვენ ჩამობრძანებას და მე გავაკეთებ ჩვენ დაგჭა რამოდენიმე წუთი და რეზუმე გავაკეთოთ აი შევაჯამოთ ჩვენი ისა რომ რაც გეგმავთ მომავალში ძალიან დიდი გეგმები მაქვს მრავალფეროვანი დაკავშირებული ხელოვნებასთან ბალეტის ხელოვნებასთან ჯერ ეს ერთი როგორც არტისტი სოლისტი ვიქნები მოწვეული საქართველოში თბილისში ვიცეკვებ ხოლმე. დიახ. კარგია. ამიტომ უფრო ხშირად შევხვდებით ერთმანეთს. ძალიან კარგი. ვაპირებ საზღვარგარეთ გასვლას მარიამ უგრეხელიძის დასთან ერთად. ასევე თვითონ მინდა ჩავაბარო მაგისტრატურაში ვაგანოვას აკადემიაში რომ მივიღო პროდიუსერის განათლება და უკვე შემეძლოს დავეხმარო ახალ დასებს იმაში რომ განვითარდნენ და გავიდნენ საზღვარგარეთ ასევე. ძალიან მაინტერესებს ეს სფერო და მინდა აი ამაშიც განვითარება. ასევე ვფიქრობ ბალეტების დათქმაზე ამაზე კიდევ ვისაუბრებთ. იმიტომ რომ მინდა ქართულ თემებზე დავდგა მინიმუმ 2 ბალეტი. 2 ბალეტი, ხო. ეს უახლოეს წლებში ალბათ იმედი მაქვს რომ ყველა მოლაპარაკება იქნება დადასტურებული, ყველა იქნება თანახმად და ხო, რა თქმა უნდა, შეთანხმება უნდა მოხდეს. იმიტომ რომ მუსიკაზეც არის ესეთი სერიოზული გეგმები მაქვს მუსიკაზე, რომ დაგთონება იმისთვის რომ იყოს გამოყენებული ჩვენს ბალეტში კომპოზიტორების მუსიკა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ჩემო ძვირფასო დათო გენეცვალე დიდი წარმატებები მინდა გისურვო და მაღლა გეროს მოდა და აი როდესაც მე უკვე მოხუცი ვიქნები ეს იქნება კიდევ რამდენიმე ათეული წლის შემდეგ მაგრამ რომ ვიტრაბახო მუდამ რომ აი ეს ამ ადამიანს მე ვიცნობ და მინდა საუკეთესო სურვილები გისურვო პირადი ცხოვრება შენი და დიდი გზა რომელზედაც შენ ამ ურთულეს სპეციალობას დაეუფლე აი ისე დაგხმარებოდეს ღმერთი როგორც შენ იმ პატარა ბიჭს 11 წლის ბიჭს რომ ჩაგავლო ხელი და ნიჟეპანა ოპერაში ქალბატონი ნინო ციჯდა წინდა მოისმინა შენი და შენი ძმის საუბარი მაკნატონას შესახებ და დედიკოს უთხრა რომ რატომ არ მომძანდით მე თქვენ გელოდებოდით ხო აი
აი მინდა საუკეთესო სურვილები გისურვო და შენდით იყო შემგან დიდი მადლობა გადაეცი რომ ჯეროდა ალბათ რაღაცა დაინახა რაღაცა ნიჭიერება თქვენში მოძრაობისგან გამომდინარე და ადეში ასეთ უნიკალურ გზას დიდ პროფესიონალურ გზას და გაგმართლებოდეს კოლეგების ისეთი შეხვედროდეს და პარტნიორების ისეთი შეხვედროდეს როგორიც შენ გსურს უღრმესი მადლობა ქალბატონო დამილოცნი ხარ როგორც შემშულს დავლოცარ ისე დაგლოცარ ჩემო დათო ჩემო ძვირფასო ადამიანო შეხვედრამდე მომავალ შეხვედრად შენი სახელით დავემშვიდობები ჩემს ძვირფას მაყურებელს და ვეთქვი მადლობას მოსმენისათვის ნახვამდის დიდი მადლობა გმადლობთ